საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია სახელწოდებით ქართული ხელოვნების ისტორია, ტრადიცია და პერსპექტივები მიმდინარეობს. ღონისძიებას გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიისა და ძეგლთა დაცვის ეროვნული კვლევითი ცენტრი მასპინძლობს. კონფერენცია აკადემიკოს გიორგი ჩუბინაშვილის დაბადებიდან 140 წლის თავს ეძღვნება. პროპორციული ანალიზის მეთოდი ადრე შუა საუკუნეების საქართველოს ხუროთმოზღვრების შესწავლისთვის. ივირონის მონასტრის კარის ღვთისმშობლის ხატის სამონასტრო ლანდშაფტი მე-17 საუკუნის ქართული საეკლესიო მხატვრობისთვის, ქართული საანბანო შრიფტის რეფორმის საკითხები დიმიტრი შევარდნაძის შემოქმედებაში. ეს იმ საკითხების არასრული ჩამონათვალია, რომლებზეც კონფერენციის მონაწილეებმა დღეს მოხსენებები წარადგინეს. ეს კონფერენცია, რომელიც გასტან 3 დღე, ეძღვნება ბატონი გიორგი ჩუბინაშვილის ხსოვნას და ის არის საერთაშორისო ქართველ მომხსენებლებთან ერთად ყვავს უცხოელი მომხსენებლებიც, რომლებიც ძალიან საინტერესო მოხსენებები წარდგენ გუშინ. ქართულ მინანქარზე დღეს იქნება ერთ-ერთის მოხსენება პრინსტონის უნივერსიტეტიდან, ბაჩკოვოს მონასტრისადმი მიძღვნილი, რაც რა თქმა უნდა მოწმობს ძალიან დიდი ინტერესს ქართული ხელოვნებისა. მე პირადად მაქვს მოხსენება, რომელიც ეძღვნება წმინდა გიორგის, ილორის წმინდა გიორგის დაკარგულ ხატს და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ეს ხატი არა მარტო დაკარგულია, არამედ ამ ხატის შესახებ ინფორმაციაც ფაქტიურად დაკარგულია და აი რაღაცნაირად მომიწია მისი ხელახლა გაცოცხლება და ჩემს მოხსენებაში არა მარტო ვთქვათ ვახდენ ამ ხატის სტილისტურ ანალიზს, არამედ მისი ისტორიის რეკონსტრუირებასაც. ეს არის ხატი, რომელიც შეწირულია დავით ნარინის მიერ ილორისადმი და პრაქტიკულად აი ამ ხატთან ერთად ჩდება კიდევ ერთი მეორე ხატი დიმიტრი თესალონიკელისა და როგორც ჩანს ეს არის ესეთი ჯგუფური შესაწირი, რომელიც თავის დროზე დავით ნარინმა გააკეთა ილორის გამორჩეული სალოცავისადმი. ისე რომ ძალიან ბევრი საინტერესო და ძალიან აქტუალური საკითხები იქნება ჩვენს კონფერენციაზე. კონფერენცია არის სამდღიანი, მიმდინარეობს 2 სექციად, თანამედროვე ხელოვნების სექცია და ძველი ხელოვნების სექცია, რომელიც დამოუკიდებლად მუშაობს, არის სამდღიანი და მონაწილეობს 44 მეცნიერი. აქედან 6 მეცნიერი არის უცხოელი. კონფერენცია საინტერესოა და ყველა ის მოხსენება, რომელიც დღეს იქნა წაკითხული, წარმოადგენს პირველად კვლევებს და ძალიან მრავალფეროვანი არის თვითონ თემატურად. ღონისძიების ფარგლებში წიგნის სახელწოდებით შუა საუკუნეების საქართველოს ჯვრის სანაწილეები წარდგინება გაიმართა. გამოცემა ქართული სახელოვნებათმცოდნეო სკოლის დამფუძნებლის, ქართული ხელოვნების ისტორიის ინსტიტუტის დამაარსებლის, აკადემიკოს გიორგი ჩუბინაშვილის ხსოვნას ეძღვნება. წიგნის ავტორი გახლავთ ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, პროფესორი ნინო ჭიჭინაძე. გიორგი ჩუბინაშვილის 140 წლისადმი მიძღვნილი კონფერენცია ძალიან მრავალმხრივი არის, ძალიან მრავალფეროვან მოხსენებებსაც მოიცავს და ასევე სხვადასხვა წარდგენებს გუშინა ფილმები იყო ნაჩვენები, ძალიან საინტერესო ძველიც და ახალიც და მათ შორის არის წარდგენა სულ ახლად ახლა გამოსული წიგნისა, რომელიც ავტორი არის მეცნიერებათა ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, პროფესორი ნინო ჭიჭინაძე და ძალიან საინტერესო თემა, მით უმეტეს ერთსულოვნების მნახველთათვის და მაყურებლისათვის ეს არის შუა საუკუნეების საქართველოს ჯვრის სანაწილეები. ეს განსაკუთრებული თემა არის და ქალბატონი ნინო დიდი ხანია ამაზე მუშაობს და ახლა სწორედ აი კულტურის სამინისტროს დაფინანსებით გამოვიდა ეს წიგნი და დღეს არის პრეზენტაცია. შეგახსენებთ, რომ სამდღიანი საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიისა და ძეგლთა დაცვის ეროვნულ კვლევით ცენტრში 12 დეკემბერს დასრულდება.